გამარჯობა ჩემო მეგობრებო, ეხლა ვარ მე ონორე ჯგუფის ერთ-ერთ რესტორანში პალმებში, სადაც მასპინძლობს ალექსანდრე ბაგრატიონ დავითაშვილი და დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ ჭაჭაზე. გაგიკვირდებათ და, ხო და თავარი ის არის, რომ უნდა შევხედოთ ჩვენ უკვე რესტორნის, რესტორატორის ან მომხმარებლის თვალით. მოკლედ ძალიან საინტერესო საუბარი გვექნება, იმიტომ რომ რაც არ გინდა ის იყოს, ყველაზე მთავარი არის მაინც გაყიდვა. რაც არ გინდა კარგი ჭაჭა გქონდეს და ვინ ყიდის რესტორანი ყველაზე ისე ფართოდ რესტორანი. ამიტომ ვესტუმრეთ ალექსანდრეს და ალექსანდრესთან ერთად ვისაუბრებთ ჭაჭაზე, რესტორანზე, გაყიდვებზე, მოხმარებაზე, კულტურაზე და ასე შემდეგ. გამარჯობა. გაგევარჯოს. როგორ ახარ? უკვე კარგად, რა შემოხვედი. ნახე რა კაი რაღაცეები დამახვედრა მეგობრებო, ჩვენ გავსინჯოთ დღეს. რეტროსპექტივა პატარა გადა. რა დამახვედრი ალექსანდრე? რა უნდა გავსინჯოთ ახლა ჩვენ? ერთი ჩვენი ჭაჭა, უსახელო უგვარო. ეს რომელიც არის პალმების. ჩვენი ნავისა. აჰა. მოდი მესკალიც გავსინჯოთ, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი დისტილატია, საერთოდ თუ რამე არსებობს დედამიწაზე. არ შეგვიძლია დონ ხულიო არ მოიხსენიოთ. კი ბატონო, მოიხსენიოთ. პიონერი პროდიუსერი იმის ტეკილასი ჩემი მეგობრების რო ამოგზაურეს ხო ცოტა აბა მოყევი ამაზე ხა მე ვიცი რომ გეიმში დასვეს არაყი ჭაჭა და გაუშვეს სოფიო მოგზაურობაში მე დააბრუნეს სადღაც იქიდან და რაღაც თავის თვისებები შეიძლება და ერთ-ერთი ალბათ ჩემთვის ყველაზე ფავორიტი ჭაჭა საქართველოში თუ ყველაზე ფავორიტი არა შატო მუხრანის შეუფერავი შვენიერი. ისე შენ როგორი ჭაჭები უფრო მოგწონს? თეთრი თუ აი მუხაში დავარგებ? აი მეცვლება განწყობები ყოველთვის, მაგრამ აი ისე როგორც რუსები იყვნენ პაუმალჩანი, ანუ დეფოლტ რეჟიმად, ყოველთვის თეთრ ჭაჭას სვამ. სივარდლე გითხრა მეც უფრო ისე. ალბათ ყველა ეგრე, აი გამიჭირდება ადამიანს იმას ვქნა, აი გამოვარჩიო ჩემს სანაცვლობაში, ჩვენ ჭაჭების ფან-კლუბი, ჭაჭის ფან-კლუბი გვაქვს რა, სამეგობროში. ალბათ აი ესე ყველა დეფოლტად ხო, ნუ მეც კი სვავ თეთრ ჭაჭას. მაგრამ ძალიან კარგია ეს სახალისოთ რა, რაღაც მრავალფეროვნებისთვის. კი ბატონო, იცი რა მაინტერესებს? ეხლა შე ყველაზე კარგად აკვირდები ხოლმე ადამიანების განწყობებს, სტუმრების განწყობებს, ადამიანები ვიცმოდი. თქვათ აი 10 წლის წინ, 15 წლის წინ და დღეს რო ავიღოთ. რესტორანში ვლაპარაკობ და არა ზოგადად. როგორი განწყობებია ჭაჭის მიმართ? მოსული სტუმარი აღიქვავს ამ სასმელს, როგორც რაღაც პრემიუმ სასმელი, ან თქვათ რაღაც მაღალი დონის სასმელი თუ ისე რაღაცა მძიმე გაურკვეველი. აი კითხვა ძალიან. მოდი დავიწყოთ იმ ადამიანით, რომელმაც დაიწყო ქალაქურ კულტურაში ჭაჭის აი ესე დაბეჯითებით გავრცელება. გვარი აღარ მახსოვს ჩემ და სამარცხვინოდ. ამ ადამიანს ერქვა გიორგი, ქვია, ქონდა ბარი აიმე თბილისზეა ლაპარაკი. თბილისზეა ლაპარაკი, კაცო გამოვშტერდები. სად იყო ეს ბარი? ეს ბარი იყო ზემოთ დადიანზე სოლოლაკში და ჩაიდნით გვასწავლა ჭაჭა. ხო, დიგარი, არ ვიცი. პირველად რო ჩავედი ამ ბარში, ვაიმე ღმერთო, რამ გამაშტერა. ბიჭო, ურბანულ კულტურაში გიორგიმ დაიწყო ეს რო ჭაჭა კაია, ჭაჭა კაი, არავის უნდა დავრეკო მე. აი მე ვქრათ ხა. ხო და ერთი სიტყვით პირველად ამ ბარში რო ჩავედი და ერთი ჩაიდანი ჭაჭა მომიტანეს ძალიან იაბად 10 ლარი ღირდა ერთი ჩაიდანი თუ რაღაცა რა და საკმაოდ ნორმალური დაახლოებით 40 გრადუსიანი ჭაჭა იყო და აი ამ ჩაიდნის თანხლებით ისხედით და უბრახუნებდით იქამდე სანამ ბოლო სტუმარიც არ დატოვებდა გესია მონად მე ხა იცი რა პერიოდს ყვები ეს ვიყავით ალბათ 18 წლისები ძალიან დიდი ხნის და მე მაგროს სვამ ყველაფერს რასაც ცეცხლი ეკიდება ხო ეგრეა გასაგებია იმის რა ქვია ვარაზის ხევის კარბიტისივით აკი დაწყებული სახელები არ მინდა სამგორებით და იმე აი ჯოკერი გახსოვს ყველაფერი ცეცხლი ეკიდება თან ამ პერიოდში კალათბურთს თავი დანებებული მქონდა რა ტრავმა მქონდა რა და აი დარდიანზე ხვაშიაზე აი ვუბერავდი ბოლომდე სვავდი და ჭაჭის მოწოდებამ ჩაიდნით ურბანულ სივრცეში სოლოლაკის ერთ-ერთ ბარში როგორ დამავიწყდა სახელი ამ ბარის მოკლედ იმოქმედა რა და მან მივხვდი რომ ოპა ამ სასმელს შანსი აქვს დღეს რა ხდება აი შენთან რომ მოდიან პალმებში ონორეში მოდის ხალხი
ჭაჭას დამოკიდებულება როგორ ახალი თქვა 25-30 წლის ადამიანი მობიჭი გოგო რა ითხოვენ თვითონ აი შენ თუ არ შესთავაზე შენ თუ არ უთხარი რაღაცა ითხოვენ თუ ისევ ჩვეულებრივი მიგრე წოდებული პეჩატი არაყი ან რამ ტეკილა ან რამე ეგეთი ტეკილა არის ჩემპიონი საერთოდ აი როგორც აპეტაიზერებში ასევე ბოლოს დასაყოლებლებში მაგრამ დაახლოებით იმავე დონეზე დგას ჭაჭაც ოდნავ ჩამოგვარდება ტეკილას იმიტომ რომ ტეკილას მარკეტინგი მოგეხსენებათ რამხელა დონეზეა მექსიკელებს როგორ გაუმართლათ რომ ამერიკელები და კერძოდ კალიფორნია ყავს მეზობლად ყველა ფილმში რა ვიცი ანტონიო ბანდერასი დაწყებული ტარანტინოთი დამთავრებული ყველგან ტეკილაა და ეხლა ვისაც არ ეზარება თითოეული ვარსკვლავი თავისი ბრენდის ტეკილას ქმნის. აი, ცოტა სხვა კითხვა უნდა დამესვა, მაგრამ მოდი ეხლა რადგან მაგაზე გადახვედი, პოპულარიზაციაზე მინდა კითხო რა, შენი აზრით, აი სალვე, ბარი სალვე, არ ხარ დამკვიდრი? არა. აი ბარ სალვეში ავიდგით ფეხი ჭაჭასთან. არის დღეს ბარი სალვე? არა, ბარი სალვეს ადგილას ეხლა თუ არ ცდები, იმიტომ ბარი გრიბოედოვი რაღაც ეგეთია გახსნილი, მაგრამ გიორგი და სალვე არიან ურბანული მეჭაჭეები ნათლიები ჭაჭისა კეთილშობილის სივრცის კი არა სითხის ხო და რადგან პოპულარიზაციაზე ვლაპარაკობდით რა შენი აზრით აი რა უნდა გაკეთდეს რომ ცოტა წინ წამოიწიოს და ხალხმა დაიწყოს კარგი ჭაჭის დალევა რა თუნდაც რესტორნის დონეზე ვთქვათ არ ვილაპარაკოთ ვთქვათ ქვეყნის ზონაში საერთოდ ისე რა ჭაჭა არის რესტორნებში კარგი საშუალება რომ შედარებით უფრო იაფად ძალიან მაღალი ხარისხის ალკოჰოლი მისცე გაყიდო სტუმარზე ისე რომ მანაც იხეიროს და შენც იხეირო ანუ ვინ-ვინ სიტუაციაში დარჩე როცა იმავე კატეგორიის იმავე ლეველის სასმელში რომელიც არის იმპორტირებული იხდი ძალიან მეც ნუ ჭაჭა ეხა აქ ამ ნაწარმოები და ნუ რაღაც გადასახადებისგან მოგეხსენება თავისუფლდება და გარდა ამისა ნუ პირდაპირ წარმოებელი თუ ხარ მაშინ კიდევ უფრო მეტი ფული გრჩება. ხო, ალბათ ადამიანებმა იციან რომ რესტორანებია გახსნილი რომ ბიზნესია რა ფული უნდა იშოვოს. რა თქმა უნდა ეხლა მაგრამ ფული შოვნა უნდა იყოს აუცილებლად ეთიკის ფარგლებში და შენ ადამიანს უნდა მისცე მაღალი ხარისხის პროდუქტი. ნუ ჩვენ ესე ვფიქრობთ. მოდი ეხლა მაშინ მაღალი ხარისხის რომელიმე პროდუქტი გავხსნა და გავხსნა. არ მოვიტანეთ რა ეს. დავიწყოთ მუხრანი. შატო მუხრანი საერთოდ კონვენციურ ღვინოებში ვთვლი რომ მარანთან ერთად საუკეთესოა საქართველოს შეხა ვიღაც შეიძლება ეწინოს მაგრამ რავი ესე ვფიქრობ რა ხო არა ნუ გემოვნების საკითხია ეხლა ის როგორ რა მეგობრებო ეს ჭიქები ძალიან მიყვარს ძალიან მომწონს და გრაპას ჭიქაც კარგია ის ტიტა მაგრამ არ უნდა დაიკარგოს თუ ვინმეს გაქვთ ესეთ ჭიქები შეინახეთ გქონდეთ ეს არის ფანტასტიკური დასალევი ჭაჭისთვის და არა მარტო ჭაჭისთვის ეს ჭაჭა პირველად რო გავსინჯენ ბევრი წლის წინ გია დარსალიასთან ბინოთეკაში ო მეთქი რა კარგია მაქსიმალურად კარგადაა გაფილტრული ისე შე ხო არიცი როგორ ხდიან პრინციპი ხო არიცი მისი წვნიანია ჭაჭა მშრალია ჭაჭა მასე არ ვარ ჩაღრმავებული შატო მუხრანის პროცესინგში მაგრამ რეზულტატი ძალიან მომწონს ბალანსი არის იდეალური ახლა თან თბილია და კარგად შეიგრძნობ ძალიან კარგი არომატები აქვს. ძალიან სასიამოვნოა. სულ ამბობ ხოლმე და მინდა რომ კიდევ ერთხელ თქვა მეგობრებო, ჭაჭა არ არის ცუდი და მყრალი დასალევი. ძალიან საინტერესო არის, ძალიან ბევრ არომატს იპოვით, ძალიან დაგაინტერესებთ. დასუნეთ ხოლმე და გასინჯეთ კარგ ჭაჭაზე აქ რა თქმა უნდა ლაპარაკი. მოდი პალმებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. უხრანს გაუმარჯოს. კაი ხალხია ნამდვილად. ვაუ. ძალიან რბილი. შენ რო გიყვარს რბილი? ხო, აი ეს რბილი ძალიან. მე რომ მიყვარს ზუსტად ისეთი არის. სასიამოვნო და ხანგრძლივი დაბოლოება. აპერიტივოდაც რო გამოგადგება, დიჟესტივადაც რო გამოგადგება. ეპისმენ და ამი დათრობაც სასიამოვნო პროცესია ნაცადი. ნაცადი. ძალიან დავთვრალ ხარ. დავდიოდი. აი მოკლედ ტეკილა იწვევს სიშლეგეს სიმთვრალეში და ჭაჭა ნაკლებად. აი ეგ საინტერესო კითხვა არის ხა. პირადად შენ გეკითხები როგორც მოყვარულს, მომხმარებელს, პროფესიონალს.
პროფესიონალს რაში? ძიმე ალკოჰოლური სასმელებში. ძიმე ტექნიკაში. ტეკილა თუ ჭაჭა. ალალად მითხარი რა. ჩემი ყველაზე საყვარელი სასმელი, აი შახ. ესა. მესკალი უნდა ვახსენოთ, ახლა შეიძლება რაც არ იცოდეს, ვიღაცა გარკვეული ხალხი გიყურებს, მაგრამ მეგობრებო, მესკალი იყო თავიდან ყველაფერი და მე ერთი კონკრეტული ადგილიდან ქალაქს რაღაცა დე ტეკილა ერქვა და ბლუ აგავეს დისტილატიდან შეიქმნა კონკრეტულად ტეკილა, თორე დანარჩენი რა ვიცი, რაც იყოს, ყველაფერს ერქვა მესკალი მექსიკაში. ხო და მე მაინც ეს ჩემი ველური ძმა მირჩევნია. კი ბატონო. ხილის ჭაჭებთან არა, არყებთან, ბოდის ჭაჭა არის თქვის. ხილის არყებთან როგორ ახ? მე ქართლში ვარ გაზრდილი ძირითადად რა. ხო, იქ გორისკი. ბებია ჩემი სოფელში და ჩემი დიდი ბებია ხდიდა ხოლმე ქლიავის არაყს. ბებო. დიდი ბებია. თვითონ პროცესს თვითონ თავარი ალქიმიკოსი იყო ოჯახის და ლუბა ბებოს ებარა ერთ სიტყვით დისტილატების ამბავი და ძალიან მაგარი არაყი გამოსდიოდა. რაღაც მეც ხა რა თქმა უნდა არ გამორჩებოდი პროცესს, გამასინჯებდა და რაღაც ერთ სამჭიქაში დარეტიანებული ვიყავი ხოლმე და მე ცეცხლშიც ხავდა რომ კაია თუ კარგად აგიზგიზდებოდა ესე იგი ნორმალური გრადუსი ქონდა ამ არაყს. არაყი იყო ხოლმე უფრო 50 გრადუსს ზემოთ. ქართლში უყვართ ეგეთი არაყი. იგი ყველგან ეგრეა, სადაც ესე ეგრეხიან. ბებო ამბობდა რომ 70 და ის ნამეტანია, იმიტომ რომ ექსპირტია უკვე და მეც ვეთანხმები რა, ასე 50 გრადუსის მიდამოებში 50-მდე ხო რა. 50-მდე ნორმალურ განწყობას იღებ, პირი არ გეწვის, სასა არ გეწვის და ძალიან არ თვრები. ხო, ნუ რესტორანშიც მნიშვნელოვანია რომ სტუმარი ეგრევე არ დათვრეს, იმიტომ რაღაცა რაოდენობის სასმელი უნდა დალიოს, რა, იმანაც ხეირი და შეეცეირნახოს და ვერე სკანდალი რო არ მოაწყოს ერთი სიტყვით რა. კი, ახლა ძალიან კარგი რამე გაიხსენე და ამის თქმა მინდა რომ ზოგადად ეგ კულტურა კარგად არის შემორჩენილი, ანუ სახში ხდა მე კახეთში მაქვს ზაოდობა რა. და ეს კულტურა არის კარგად შემორჩენილი, მაგრამ რაც არ მომწონს ის არის რომ ამის წინ აღარ მიდის, ხვდები? ხო, ეს კი კარგია რაღაცა სასიამოვნო. ეგ უკვე კომპლექსურ პრობლემას შეეხე. ხო, ამაზე მე აუცილებლად ვილაპარაკებ ცალკე, მაგრამ თითქოს სურვილიც არ არის რომ რაღაცნაირად კმაყოფილდებიან. კი ბატონო, კაი ზაოდია, კარგად ხდის, კაი ჭაჭა, მაგრამ უკავშირი ყავს მართლა კაი, არა. ამის იქით რავი ხა, შეიძლება ერთადერთი წინ წაიწიო ტემპერატურული რეჟიმის სტაბილურობით ოჯახის პირობებში და მეორე ფილტრაციის მაღალ დონეზე აყვანით, რომ ეს ეთერზეთებს და რაღაცებზე გადაფილტრო. თორე აი, რავი, სადღა უნდა წავიდეს კარგი არაყი, ხო? არა, ეხლა როგორ არ უნდა წავიდეს, იყიდება თანამედროვე პატარა აპარატები, პატარაზე მაქვს ლაპარაკი, ეხლა ტემპერატურაზე რო ვლაპარაკობთ, იქ ცეცხლზე იხდება. ცეცხლზე გამოხდილი ჭაჭა დიდი ალბათობით იქ თავებიც იქნება და კუდებიც იქნება მოხვედრილი რა. არა, თანამედროვე აპარატები არის, რომელიც არის დენზე, ხვდები? შენ შეგიძლია ძალიან სტაბილური რეზერვის პეჩატკებით მაგალითად. სტაბილურად შეგიძლია შენ დაიჭირო, მოკლედ რა, მაქსიმალურად შეგიძლია მოხადო თავით და კუდით რა და უფრო სუფთა მიიღო რა. ერთი ეს ლათინური გამოთქმა შემიყვარდა ბავშვობაში, Sacrament of Wilderness, ნუ გადაინგლისურებულია, ვესიველურის სიწმინდე. იქნებ ეგ არის გასაგები და არ ვიცი, შეიძლება, ეხლა შენ საინტერესო რაღაცას ლაპარაკობ. ეხლა მოდი აბა. აბა აი ამის ესა ამის გამკეთებელსაც კოჩ ელმესკალ, კოჩ მეგრელებს გაკეთებია. მეგრელი მექსიკაში მეგრელი თუ ხართ ნუ დავკავშირდით იდეა გვაქვს. გაუმარჯოს. ეს არის ხოვენ, ანუ ახალგაზრდაა, მაგრამ არის შებოლილი მაინც, იმიტომ ის არის დამწვარი ძირებით არის ეტყვა გაკეთებული და ძალიან გებრიელი მესკალია. უაღრესად თუ ხდება გრადუსი რამდენია? უნდა იყოს აი კითხო. ეგრე იქნება რა 40-ზე მეტი უნდა იყოს, იმიტომ რომ საკმაოდ შუშხავს. ხო, ნახე აი ეს როგორ სხვანაირი ისა აქ რა. 47 გრადუსი ალბათ. 47 გრადუსი. ხო, ისეთი იქნება. კაი ყოჩაღი იქნება. კაი, ჯგირი კოჩია ეს. მოკლედ ერთ-ერთი ფავორიტი მესკალია, რაც საქართველოს ბაზარზე შემოდის, ჰა. აი
ბოლია, მაგრამ ძალიან ბოლია, ხო, ბოლია, ძალიან კარგია, ძალიან გემრიელი არის, მეგობრებო, ძალიან კარგი არის. პირველად მესკალი დავთვერი პანდემიაში და მწვანე ნაპერწკლებს ხედავდი. რაღაც სხვანაირი სიმთვრალეა. ხო, უნდა გამოცადო ყველანაირი სიმთვრალე ადამიანმა. აი ესეც კარგია, ენერგიაზე მოდიხარ. თავიდან სხვადასხვა ფოკუსი გისწორდება, არის დალაგდება, ალაგდება და ბოლოს უკვე რაღაც ნაპერწკლებს ხედავდა. მომეწონა, არ არის ურიგო. ძალიან კარგი არის, კაცო, და ჩვენ უნდა მივეჩვიოთ ზოგადად მაღალ ალკოჰოლურ სასმელებს და სწორ დამოკიდებულებას. მოსაწონი უნდა ვაკეთოთ, აბა. რას ურჩევთ ხოლმე რესტორანში ჭაჭასთან? ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ კარგად თითქოს ვერ ჩეკავ, რა თქმა უნდა, ჩამოყალიბებულები ვართ, რომ ხინკალი ეს ნომერ პირველია ჩემი აზრითაც ხინკალი და ჭაჭა, მაგრამ რამე არის ისეთი, რომ შემოსულმა სტუმარმა არა მარტო ხინკალთან, სხვა რამესთან გასწორებიათ ჭაჭა? ან თქვენ რამე შეთავაზება გაქვთ ეგეთი, ჭაჭა და რამე? ჩვენი ხურმის ჯირი, პირობითად ვამბობ რა. ჯირები არ ვიცი, მაგრამ მარინადები აუცილებლად. და ჭაჭა ძალიან უხდება მძიმე ქართულ საჭმელს, გრილზე რაც მზადდება, ქაბაბს, მწვადს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აი სპირტი კარგად შლის მე ამ ცხიბებს. ხო, ნუ მოსანელებლად რა თქმა უნდა, კარგია. ჩვენ ძალიან ბევრი ტურისტი არ დადის, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენი გათვლა თავიდანვე იყო, რომ ეს რესტორანი, მოდი ხა, არა ტურისტულ ადგილზე გავაკეთოთ, რომ იარო მეგობრების მეგობრებმა აი ტურისტებზეც მინდა კითხო. ხო, და მე ტურისტიც მოაგნებს, ნორმალური ტიპი, მე დაგუგლავს და ნახავს სადადიან მესტნები და გავაკეთეთ ესე, მაგრამ აი ეს ტურისტი ვინც მოდის ის რაღაც პატარა პროცენტი, ყველა ჭაჭას უკეთავს, ვინც სპირტიანს. ხო და რა საინტერესო არის, ყურე, ალბათ ეხა იმათ აინტერესებთ, რომ ქართული დალიონ, ხო? რა თქმა უნდა. და მაგამ ბავში უკვეთავენ, მაგრამ ქართველი რომ მოდის, ხო არ უკვეთავს ყველა ჭაჭას. აი ყველა არა, მაგრამ ძალიან მოკლედ. ან წამოვიდა ეგ ამბავი. წამოვიდა, აი მაგით დავიწყეთ თავიდან, რომ ტეკილა კი არის ეს საგულაო სასმელი ყველაზე, იმიტომ რომ ენერგიაზე მოყავხარ, აფროდიზიაკია თავისებურად. კარგად მიდის საჭმლის მერეც, ასე არ გამძიმებს. ახალგაზრდა 27-28 წლის გოგოს დაულევია ჭაჭა. რას ლაპარაკობ, ბაბა რა? და რაღაცებს ის ამბავი, რომ ჭაჭას მარტო სოფელში ვსვავდით ღორის ქელეხზე. ხო, რა კაი რამეს მეუბნება. მაგრამ კიდე საკრალიზაცია ჭირდება ჭაჭას რა. ხო, რა თქმა უნდა, ბევრია გასაკეთებელი. აი მე ძალიან მოწონს ასე, აი მარანმა რაც გააკეთა. აბა მოდი ახლა, კი ბატონო. ძალიან მაგარი ამბავი გააკეთა, ლეგენდაც კარგი არის. მართლა კარგი არის და ძალიან საინტერესო ესეთი რამეები უნდა რა. შვეიცარიის რა ხდება? მარანმა მეგობრებო, კომპანია მარანმა გააკეთა ჭაჭა ჩამოასხა ბოთლებში, დადო გემზე. ეკვატორი პურე მარე, ეგრე ქვია. ხო, და ამ გემმა იარა წყნარი ოკეანე. აუ, შემოიარა. დედამიწა შემოიარა და სულ იდო გემზე. ხის კასრებში. და მიიღოთ, ანუ ამ ზღვის ჰავა, მარილმა, დროის სარტყელების ცვლილება, რომელიც ძალიან მოკლეა. კი, ესეთი ექსპერიმენტი ჩაატარეს და მიიღეს აი ესეთი ძალიან საინტერესო ჭაჭა, რომელსაც ახლა დავაგემოვნებთ ჩვენ და როგორც ამბობენ, არის განსხვავებული, იმიტომ რომ ამ მოგზაურობამ, გემზე მოგზაურობამ მისცა თავისი თვისებები, არომატი და გემო. აბაჰა, გამკეთებელს გაუმარჯოს. გაუმარჯოს მომფიქრებელს, გაუმარჯოს პირველ რიგში რა მაგარი არის, რომ წავღებს წამოვა. ხო და ესეთი ამბები უნდა იმას ავქნათ. ძალიან საჭიროა. რა ესე კანტიკუნტად კი არ უნდა იყოს მოსაყოლე, აი ყველა რაღაცას უნდა ცდილობდეს. ამბავი მნიშვნელოვანია. პური, ყოველთვის ამბავი არის მნიშვნელოვანი. აი რა საინტერესოა. ეს არის ჭაჭა. მეგობრებო, ჩვეულებრივ ჭაჭა ხაშ დავარგებული. გემზე დავარგებული. ძალიან რბილია. ბრენდისკი მიყავ ხარ? ხო, ძალიან რბილია. მე ეჭვი მაქვს, რომ აქ ძალიან დიდი რაოდენობით იქნებოდა, ანუ ჭაჭას შერეული ღვინოც. ჩემი აზრით არ ვიცი, როგორ არის ხო, გაკეთებული, მაგრამ დიდი ალბათობით ეგრე იქნებოდა. 41-ია გრადუსი, 41 და 56. ძალიან რბილი და ძალიან სასიამოვნო. მოგეთ, მარკეტინგი უნდა ჭაჭას რა. თორე თავად კარგი სასმელი არის. ძალიან მაგარი სასმელი. ეხლა გუშინ ვემზადებოდი ამ შეხვედრისთვის, რაღაცები დავარესერჩე. ჩვენს რეგიონში გარშემო და იმის იქითაც, აი ამის ეკვივალენტური არ არის არაფერი. რაკიას შეადრი?
არა. აი პასტისი ის რაც გავრცელებულია ბალკანებზე. შენ დაახლოებით წარმოდგენა გააქვს თქვათ რა დონეზეა კულტურულად გრაპა იტალია ხარ მაგრამ კი მაქვს მაგრამ ჭაჭა რამდენადაც არის ჩვენთან ისე არ არის გრაპა იტალიაში გრაპა რჩება აპერიტივოდ ან იმათ რა მოსანელებლად ბოლოში აი მაგით არ თვრებიან ხო იშვიათად აი მართლა იშვიათად თიელი იტალიელი თუ დათურება ვიღაცა ეგ აი სადაც ყვირილით ჩამოვარდება ვერ გამყოფილა ლომბარდიი დაწყებული სიცილიის დამთავრებული შემოვლილი მაქვს მხლიჩოკა მართლა ძალიან გვარს ვამბობ ხოლმე რომ ერთი ქვეყანა რო დამიტოვა ასარჩევი სადაც სუვილი აი იტალია სხვაგან არც გავიხედე მაგრამ არა გრაპა იმ დონეზე გამჯდარი კულტურულად იტალიელებში რამდენადაც ჩვენთან არის გამჯდარი ჭაჭა ყაზბეგიდან და ხევსურეთიდან დაწყებული ბათუმით დამთავრებული კი რა საერთოდ ყველგან და იქ ეხლა სხვადასხვანაირი დილიხორის ხალხი ცხოვრობს კი იცი რა ზოგად მოდის ეს ყურძენი ანუ აი ესე რომ დასხდნენ და შეუბერონ ჭაჭა ძალიან იშვიათად აი ღვინო ძირითადად ღვინოი ჩვენ რო პირველად აი ესე ბოთლით გადმოვიდგით გრაპაი რაგბიზე რო ვიყავით წასულები ცოტა ესე გვიყურებდა რა ჟურებიანო ხო ხეცები ეს ცხოველები ეს არა ადამიანები ვინ არიან ამ აპერიტივოს სასმელით როგორ თვრებიანო არა ხო ნუ არა ჩვენ და ამიტომ მithumetis რომ ჩვენთვის უფრო მეტი არის ჭაჭა ვიდრე იტალიელების გრაპა იტალიელები არანაირად არ ხარჯებიან გრაპას გაპაფსებაში, გაპოპულარებაში, მაგრამ ნუ ვინაიდან იტალია თავად მარკეტინგია და იტალიური სასმელი. დავადა არის ხო უკვე ის. იტალიური რო ქვია სასმელს, ვიღაცა ადამიანი პროსტა მაგიტო იყიდის რა და ჩვენ უნდა აი ვიჩალიჩოთ აი ხა საინტერესო არის შენი აზრი კოქტეილებში რა ხდება? ჭაჭას ვიყენებთ დღეს, ზესტონები იყენებენ კოქტეილში. ძალიან პოპულარული კოქტეილია ჭაჭა საუერი. კვერცხის ცილის ბაზაზე და ჭაჭის ბაზაზე და არის იდეალური დასალევი, ვისაც ცილაზე არ აქვს. ხო, მასადები. მოკლედ, ბევრი ისმება, მაგრამ ფიქრობ, რომ მეტი შეიძლება. აგერ რა ექსპერიმენტების ჩატარებაც შეიძლება. გვერდზე ხარ, წეღარ მოდიოდი გახსნილა ჭაჭის ბარი. უნდა მერე გადავცუნცუნდეთ მერე. მერე უნდა შევხედო ერთი სიტყვით რა ხდება. ხო, მოკლედ, ისევ რომ აი შეჯამება გავაკეთო რესტორანში ეს არის იდეალური სასმელი, იმიტომ რომ ჰარმონიულ სიმთვრალეს იწევს და დებურს არ ტეხავს არავინ. შეგიძლია აი 40 გრადუსის ფარგლებში ძალიან დიდი სიამოვნება მიიღო. ასევე არის შედარებით იაფი ვიდრე ვისკით და ტეკილით დათრობა. და ხარისხიც არის ხარისხი შეგიძლია იმაზე ბევრად მაღალი მიიღო ვიდრე რაღაც საშუალოდ ხარისხიანი ვისკისგან მიიღებ ანუ რაღაცა 50-60 ლარიან ვისკებს 20-30 ლარიანი 30 ლარიანი ჭაჭა ალბათ 10 ჯერ ჯობია ხარისხით ქართული წარმოების ასევე ხილის არყე და გურული არყეები მიყვარს ძალიან ასევე კი კაცო კივიც და ასე შემდეგ. ეი ხო ძალიან საინტერესო არის კიდე და ძალიან ბევრი არის. ერთი რაც უნდა ვთხოვო თქვენს მომავალ სტუმრებს ან წარსულ სტუმრებს, ჭაჭის და არყის პროდიუსერებს, წარმოებლებს, ლეგენდები შექმენით რა. აი ხლა როგორ ალექსანდრე ისინი მე წინაზეც ვახსენე რომ ძალიან ბევრი არა მარტო ჭაჭაზე, აი მეღვინეზე გეტყვი. Facebook-ზე რო შეხვიდე მეღვინეები არიან 1000-ობით. კი, ერთი და ორი არა, 1000-ობით. ხო და ცუდი რა არის, რომ დადებენ მარტო ფოტოს, გადაუღებენ თავის ბოთლს და მორჩა. არც ამბავი ხდება, არც თვითონ ლაპარაკობენ. თითქოს არ ცდილობენ, რომ თავიანთ პროდუქტს რაღაცა პოპულარიზაცია გაუწიონ, გამოაჩინონ, რაღაცა მოყვნონ. კონტრზე რო აწევს ყველა ერთი და ამავე ამბავს რომ 8000-ი. ხო, 8000-ი შოკირება და რაღაცა, ახლა ბებიაზე დაწერე, ბაბუაზე დაწერე, ახლა შენ ვენახზე დაწერე რა. არა, ამან რა გვიქნა, იცი ამ 8000 ამ აღმოჩენამ და ამ წიფწამ და ამ 12000 ყოფილა თან ახლა ინგლისელებმა დაასკვნეს საბოლოოდ. აი ხა გადავდივარ 12-ზე, ხო? არა, 4 დაუმატეთ 12 ხო და ეს არის მეტი აქტიურობა არის საჭირო რომ ჩვენი ეხლა ხო გავსინჯოთ უსახელო პალმების ჭაჭა ესეთ ჭიქაში ვსინჯავთ მაგრამ არა უშავს მეგობრებო ვინის ჭიქაში ჭაჭასაც უხდება სხვათა შორის კაცო ყველაფერს უხდება ის სუნიც გიტა კი
ბევრი ჭაჭა ოჯახ თქვენ რა უყურე ბევრი ჭაჭა მენანება ხოლმე სტოპკებისთვის იმიტომ რომ გემოს და სუნს ვერ იგებ ბოლომდე რა კი ეგ მართლა ეგრე არის აი მუხრანიც და მარანიც მე დამენანებოდა რომ სტოპკები დამენანებოდა ამიტომ არის ის პულიპი მაინც საჭიროა ალბათ ვიღაცა მაგითაც დალევს და კაია ეს ბრენდისკენ მიდის ძალიან მოდი რადგან შენი ჭაჭა არის გაუმარჯოს პალმებს გაუმარჯოს პალმებს ბევრი სტუმარი კარგი განწყობა ხალისი და ბევრი ჭაჭა კაია რბილი ძალიან საინტერესო სასმელი ეხა მეგობრებო დავლიე 1 2 3 ჭაჭა სამივე განსხვავებული არის ერთმანეთისგან სამივეს სხვადასხვა გემო აქვს სხვადასხვა არომატი აქვს და ალბათ ხასიათით სხვადასხვა ექნება ამიტომ როდესაც თქვენ დაიწყებთ ძიებას აღმოჩენებს კიდევ ერთხელ გეუბნებით გაოცდებით იმდენად მრავალფეროვანი სასმელი არის ჭაჭა და იმდენად მრავალფეროვან გემოს იპოვნით აი სულ რაღაც 3 ჭაჭა გავსინჯეთ და სამივე არის სხვადასხვა და თქვენ თვითონ იპოვით მე თქვენთვის საყვარელს რომელიღაც ეძიეთ ჩვენ ქვეყანაში ეძიე ჭაჭა შენი ხო ჩვენ ქვეყანაში არის ეძიე ვარსკვლავში რაღაც ციგნი ჰოროსკოპებზე ხა არის ეძიე ჭაჭა შენი მოდი ეხა დასასრულს შენი ფავორიტი მოდი აი ამაში ნახე რა ვქნათ არ შეიძლება ეს გავაკეთო ყველაფერი შეიძლება ჩვენთვის აბსოლუტურად და ამაში დავასწრებთ ტეკილასაც ხო და აი რავი რა ხა მე ციგნების კითხვა მიყვარს და ფილმების ყურება ძველმოდური ადამიანი ხო და ყავლგასული კლასიკოსი უფრო უცადე ხო და რას ვამბობ კაროჩე ვისაც ხვდა წილად ბედნიერება რომელ ქვეყანასაც და იმის სასმელზე წერა ვინმე აი ბალზაკმა თუნდაც ან რა ვიცი ვიღაცამ დიდი ბრიტანეთიდან ყველაფერი პოპულარული გახდა ან რავი სოხერი ჯეიმს ბონდმა გადაიღო ის წეული კოქტეილი ხო არაყი იმით რა ქვია იმას ისე ძალიან საინტერესო რამეს შეეხე რომ ახო ხარბედიას ქონდა ხოლმე ლიტერატურაში ღვინოზე ქონდა იმას რა და ძალიან მაგარი რაღაცა ამბებს ყვებოდა ხოლმე ლიტერატურა და ღვინო და იქ რა ხდებოდა ლიტერატურაში როგორ იყო წარმოჩენილი ღვინო ვინ წერდა რაზე წერდა რანაირად რა ამბები იყო ხოლმე და აი ჩვენთან ხო მაგალითად საქართველოში მე ვერ ვიხსენებ სადმე რა თუნდაც პატარა მოთხ შეიძლება იყოს მაგრამ ესე გაბაზრებული არ არის რომ ხო არაფერი რა ვიცი ჭაჭაზე ხო ლაპარაკიზეთ მეტია ღვინოზე მაგაზები და მეკითხა დისტილატი როდის ჩდება ქართული ლიტერატურაში ჩდება ვაფშე მე-20 საუკუნემდე არა ჩდება რაღაც მაგრამ უყურე ხა ხალხი რას ამბობს სოლიკო ამბობდა ხოლმე ღმერთმა აცხონოს ესეთ რამეს რომ თუ ქართველმაო 8000 წლის წინო ღვინო დააყენაო ევიჯო ჭაჭასაც ხო გამოხდიდაო ნუ ეხა ვეჭიდებით ამას ხვდები რეალურად ეგ ხო არა გვაქვს რომ ეგრე იყო მაგრამ ეგ უკვე მაგარი ალქიმია შეიძლება და ვიღაცა ცეცხლზე დაეწვათ ეგ რო გაებედა რაღაცა გამოცხობდა საინტერესო არის რა არა გვაქვს რეალურად ეგ მოსაძიებელი არის ევროპაში დისტილატების გაჩენა პირდაპირ უკავშირდება ბერებს და ტაძრებს ზოგადად ალკოჰოლური სასმელები საერთოდ ეგრე არის რომ უფრო მაგათ უკავშირდება იმიტომ რომ ლუდზეც ეს ბენედიქტინერები ხო განათლებული ხალხი ხო ფიქრის დრო ქონდა დრო ბევრი ქონდა რომ ეცადა რაღაცა და ეს კალორიული დეფიციტი და ვიტამინების დეფიციტი რაღაცით უნდა შეევსო ამიტომ ბერებს კი ბატონო ალკოჰოლის მიმართულებით ძალიან დიდი შრომა აქვს გაწეული კაცობრიობის წინაშე ხო ტეკილასაც გაუმარჯოს რა. საჭირო სასმელია და როგორ გაუმართლათ, რომ კალიფორნია და ლოს-ანჯელესი. აი ეს ტეკილა და მარილის ამბავი. ეხა შენ მითხარი რა, ეგ ტრუხა ამბავი. ტრუხა ვიღაცამ ამერიკაში მოიგონა და იმის მერე გავრცელდა. ამერიკელებს რაც არ ეშლებათ მარკეტინგია. ასე გახდა პოპულარული ყოველად არაფრის თქვენი ლუდი კორონა თუნდაც. ნუ კაი დასალებია, ძალიან ცუდია, მაგრამ მაგდენი სიმინდისგან გამოხდილი ლუდი აქვს. რავი 1000 მექსიკელებს, იმიტომ რომ მეგონი ბავშვებსაც სიმინდისგან აკეთებენ. ყველაფერი სიმინდისა. ხო და ვით იქნებ ჩვენც მოვიფიქროთ ჭაჭაზე რამე, რავი, ჭაჭა და რაღაც რა ყლაპი და ახაი ხო შეიძლება ყლაპი და გადაი. ყლაპი გადაირთხა და ჭაჭა. სერიოზულად მე აი საქართველოს
რავი ეკონომიკის სამინისტროების და ფილმებს როიღებ რა ქვია იმათ მაგათ ადგილზე რაღაცაში ფულს ჩავდებდი რა ან ვიღაცას დავაფინანსებდი რომ აი ვუდი ალენი რო იღებს რაღაცას მძინარე თბილისზე და ჭაჭაზე ვერე როგორ არის აქ თუ თქვა ფულს იხდიან თქვა გადაიხადა რომ იმ კომპანიაზეა ხოლმე ძირითადად აქცენტი product placement ხო იცი როგორც არის არა როგორც თქვა ღვინოზე ან ჭაჭაზე ან რაღაც ამიტომ უნდა გადაიხადოს ჩვენი ჯიბიდან ბიუჯეტმა რომ უყოლასი იყოს და აი ძალიან ჭირდება საკრალიზაცია რაღაცა ამბების მოგონება ვიღაცა ტიპების ჩართვა ვიღაც ცნობილი ლოთების ჩამოთრევა აი რაინჰოლდ მესნერი ჩამოვიდა ივანოვა გავიგე ჯიგარია ძმა აგე უშვა რაღაცა ისა მაგრამ აი მეჭაჭე კაცის გჭირდება მაგრეგორი ყოფილა ცნობილი ლოთი სხვათა შორის რა და შეგვიძლია ჩამოიყვანო და ჭაჭი დავათ რომ თვითონ დაუწყია ვისკის ხო კი ვეჭიდაოთ იმაში რა ქვია რა მერაბა და იმის მერაბა ვაჭიდაოთ და მე ბოლოს ჭაჭა და ვისკი ვაჭიდაოთ საკრალიზაცია გვინდა მარკეტინგი გვინდა და მეტი ჭაჭა გვინდა თავისი ამბებით მეტი ჭაჭა თავისი ამბებით მეგობრებო აი ამ ტეკილით აი ამ კარგი განწყობით გემშვიდობებით შევხვდებით შემდეგში მადლობა ალექსანდრეს მადლობა გიგას მადლობა თქვენ და რესტორანში სადმე რომ შებრძანდებით მოითხოვეთ ჭაჭა და ძალიან მოგეწონებათ კარგს კერძებთან ერთად. აბახე. აბახა. აი ეგრე.